საღამოშვიდო ვისაღმავლოთ რომ გიყურებთ. ესაა ახალკაცის მატრიცა. დასაწყისში მოკლედ დღევანდელი გადაცემის თემებისა და სტუმრების შესახებ. არც ერთი დაკმაყოფილებული შუამდგომლობა და კონტროლის პალატის მასალებზე დაყრდნობით მიღებული გადაწყვეტილება. 74.325.075 ლარი. სააპელაციო სასამართლომ ბიძინა ივანიშვილის ჯარიმა გაუნახევრა. მატრიცაში ადვოკატი ალექსანდრე ბარანიძე. საპარლამენტო არჩევნების წინასაარჩევნო პერიოდი და სასამართლო პროცესების მონიტორინგი, არასამთავრობო ორგანიზაციების შუალედური დასკვნები. მატრიცაში სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების აღმასრულებელი დირექტორი ნინო ლომჯარია და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი თიკო ავალიანი. საქართველოს წინაშე არსებული გამოწვევები ამერიკის ელჩის თვალი ჯონ ბასის გამოსვლა ატლანტიკურ საბჭოში. მოდერნიზაცია და დემოკრატიზაცია, კრიტიკული და ანალიტიკური აზროვნების ნაკლებობა, ტოლერანტულობის პრობლემები საქართველოში. რას გვეუბნება ამერიკა? ამერიკა მატრიცაში გიორგი მარგველაშვილი. ბიძინა ივანიშვილს ადმინისტრაციული ოქმით დაკისრებული ჯარიმები გაუნახევრდა. სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებით 158 მილიონის ნაცვლად ქართული ოცნების ლიდერს მხოლოდ 74 მილიონის გადახდა დაეკისრა. თითქმის 7 საათიანი პროცესის განმავლობაში სასამართლომ ივანიშვილის ადვოკატების არც ერთი სარჩელი, მათ შორის მოსამართლის აცილების თაობაზე არ დააკმაყოფილა და გადაწყვეტილების გამოტანისას ძირითად მტკიცებულებად კონტროლის პალატის წარმოდგენილი მასალები გამოიყენა. პროცესის დეტალებით მატრიცაში ადვოკატი ალექსანდრე ბარამიძე. შუდოვისა ბატონო ალექსანდრე, განშორებული ჯარიმა ეს გამარჯვებაა? მე ამას გამარჯვებას არ უწოდებ. ეს არის ნახევარი დამარცხება სახელმწიფოს. თუმცა რამდენიცაც მე მივხვდი, განახევრება გამოიწვია უბრალოდ კანონის ცვლილებამ, რომლითაც 10 მაგი და 10 მაგი თანხის 10 მაგი დაჯარიმების ნაცვლად ახლა 5 მაგი დაჯარიმება, ანუ პრაქტიკულად სასამართლომ თქვენს დაცვის ქვეშ ყოფი პირი ისევ ცნო დამნაშავედ და მას პრაქტიკულად არაფერი არ შეუცვლია ამ შემთხვევაში. ხოლო თანხაში მე ცოტა ნიუანსს შევცვლიდი. ერთ სიტყვით, ახალი ცვლილებით, რომელიც ზავაში შევიდა, საუბარია ცვლილებებზე ორგანულ კანონში მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ. ახალი ცვლილებით, რომელიც ზავაში შევიდა, რაღაცა ახლა ხანს მაისის ბოლოს სამართალ დარღვევს ეკისრება 5 მაგი ოდენობა, ხოლო თუ სამართალ დარღვევა მეორად დაეკისრა, მაშინ 5 მაგის კიდევ 2 მაგი. ყველასთვის ცნობილი პრინციპია კონსტიტუციური და ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სამართლის პრინციპი, რომ კანონს არ აქვს უკუძალა. ანუ თუ ის ადგენს ან ესე იგი ამძიმებს პასუხისგებლობას, არ შეიძლება მას ქონდეს უკუძალა. რას ნიშნავს ეს? მე თუ დღეს არ ვიცი, რომ შეიძლება რაღაცისთვის დამაკისროს პასუხისგებლობა, კანონი, რომელიც მომავალში იქნება მიღებული, ამ დღეს ჩემს მიერ ჩადენილი ქმედებისთვის ვერ დამაკისრებს პასუხისგებლობას. პირველ ინსტანციის სასამართლომ, როგორც ჩანს, ეს პრინციპი არ იცის. აქედან სააპელაციო სასამართლოში ცოდნიათ. ბევრი რამ სხვა არ ცოდნიათ, მაგრამ აი ეს ცოდნიათ და ამიტომ 5 მაგის 2 მაგი გააოქმეთ. ყველაზე მეტად მე დამაინტერესა იმან, რომ არ დააკმაყოფილა სასამართლომ თქვენი მოთხოვნა, ჩატარებულიყო დამოუკიდებელი ექსპერტიზა Global TV-ის ბიზნეს გეგმასთან დაკავშირებით. რა დოკუმენტზე დაყრდნობით არის მაშინ მიღებული ჯარიმის გადაწყვეტილება? თავდაპირველად კონტროლის პალატამ წარმოადგინა თავისი თანამშრომლების მიერ შედგენილი რაღაც ჭყალებში ჩავსვამდნენ მე ამ სიტყვას დასკვნა, რომელიც იმთავითვე ძალიან დიდ ეჭვებს იწვევდა. მე მქონდა კონსულტაცია გავიარე რამოდენიმე ფინანსისტთან და ყველამ ერთხმა თქვა, რომ აქ არის რაღაცა ძალიან არაზუსტი, არასწორი, ან შეცდომა, ან განზრახ რაღაცა შეცვლილი და გაყალბებული ფორმულა. აღმოჩნდა, რომ ეს სინამდვილეს შეესაბამება, იმიტომ რომ როდესაც სასამართლომ დანიშნა ექსპერტიზა, ეს გააკეთა გუშინ და ექსპერტიზის ჩატარება დაავალა სახელმწიფო საჯარო სამართლის იურიდიულ ექსპერტიზის სამხარეო სახელობის ექსპერტიზის ბიუროს, რომელიც დამოუკიდებელ ორგანოც და ექსპერტიზის ბიუროთ ნამდვილად ვერ ჩაითვლება. აი იმანაც კი მოიტანა ისეთი მონაცემები, რომლებიც აშკარა წინააღმდეგობაშია კონტროლის პალატის მონაცემებთან. თუ კონტროლის პალატა ირწმუნებოდა მაგალითად, რომ ეგრეთ წოდებული დღევანდელი ღირებულება პროექტის იყო 25 რაღაც მეასედი ლარი, ანალოგიური მაჩვენებელი სამხარაულის
ექსპერტიზის დასკვნის თანახმად სამჯერ მეტია. 72 მთელი რაღაც მიათედი. თუმცა მაინც უფრო ნაკლებია, ვიდრე თვითონ ანტენის თვითღირებულებაა და შესაძლოა. ხო, ისინი ასე ირწმუნებიან. სხვათაშორის, რომ შეგვემოწმებინა, რამდენად მართალს ამბობენ, ამისათვის მოვითხოვეთ ძალიან მარტივი რამე. მოდი დავოძახოთ იმ ექსპერტებს, რომლებმაც ეს დასკვნა შეადგინეს, რათა დაუსვათ გარკვეული კითხვები, ის რაც ბუნდოვანია ექსპერტიზაში, კითხოთ ის, დაუსვათ ისეთი კითხვები, რომ შევამოწმოთ მათი პროფესიონალიზმი, მათი კვალიფიკაცია, მათი ნდობის უნარიანობა, რამდენად გულწრფელნი არიან, ხომ არ მოახდინა ვინმე ზეწოლა მათზე, ხომ არ ცრუობენ და ასე შემდეგ. ეს არის ჩვეულებრივი პროცედურა. თუ ცადეთ ბატონ სანდრო დაგეყენებინათ სასამართლოს წინაშე საკითხი, მოგეწვიათ, თუ დამოუკიდებელი ექსპერტები საქართველოში ბევრი ფინანსური ინსტიტუტია, არსებობს ბანკები, არსებობს აუდიტორული კომპანიები, უფრო მეტის არსებობს 4 დიდი აუდიტორული კომპანიიდან, ფაქტიურად 4-ვე წარმომადგენლობა არსებობს საქართველოში, მაგალითად დელოიტი და ტუშის წარმომადგენლობა არის სოლოლაკში, მახსოვს რომ გავივლი ხედავ ხოლმე. გოგი, მთელი პროცესი ესე იგი სამართალდამღვევის ოქმის შედგენიდან მეორე ინსტანციის სასამართლოს დადგენილებამდე გაგეცინება მოიცავდა სულ რაღაც ერთ კვირას. სულ ერთ რაღაცა ერთი კვირის განმავლობაში ადამიანს დააკისრეს 75 მილიონი ლარი. 150 თავდაპირველად. თავდაპირველად 150. ნე მაიმოდეთ მოკლედ მოგიყვეთ როგორ მიმდინარეობს და ეს ყველაფერი. ესე იგი ერთი კვირის წინ 7 ივნის შეადგინა კონტროლის პალატამ რაღაცა გამოგონილი ბრალდებებით ადმინისტრაციული სამართალდამღვევის ოქმი, წარადგინა სასამართლოში იმ საღამოს 9 ნახევარზე ჩაგვარდა ჩვენ. ჩვენ ყავდა შალვა თადუმოძე ამასთან დაკავშირებით, რომელსაც 500 გვერდია ინ დოკუმენტის გასასმობა. კი ბატონო, დიახ. მეც გავიმეორებ, 9 ნახევარზე დაგვიბარეს სასამართლოში მეორე დღეს ორ პროცესზე. ესე იგი, ჩვენს განკარგულებაში იყო მხოლოდ ღამე, რომ მოგვემზადებინა შესაძლებელი ჯერ შეგვესწავლა ეს დაახლოებით 500-მდე ფურცელი, 4 კომპაქტ დისკი და ასე შემდეგ. შეგვესწავლა, მოგვემზადებინა შუამდგომლობები, რაღაცა დაცვის სტრატეგია. ამისთვის ქონდა ღამე, რაც თავისთავად ძალიან ცოტაა. რაც შეეხება ახლა მტკიცებულებების შეგროვებას, ამისთვის უბრალოდ საერთოდ არ ქონდა დრო, იმიტომ რომ ახლა რომელი საუდიტორო კომპანია მოგემსახურება ახლა ღამის 3 საათზე. მე ესეთი არ ვიცი. და საერთოდ ყველანი ეს აუდიტორული კომპანიები არიან ძალიან დატვირთულები, ხომ ართალია? ამიტომ დღეს რომ მიხვალ ძნელია, ეს სამხარაულს თუ დაავალებს სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს სასამართლო, რომ აი ხვალ მომიწია. ესეც საინტერესო მომენტია, რომ ეს ერთ დღეში მოამზადეს დასკვნა, რომელიც ეხება ბიზნეს გეგმას. ამიტომ არის ნებისმიერი საპროცესო სამართლის პრინციპი, რომ უნდა კონდეს პირს, მით უმეტეს პირს, რომელსაც ბრალად ედება აი ასეთი მასშტაბამე მნიშვნელოვანი დარღვევა, რომელსაც შეიძლება ესოდენ დიდი სანქცია მოხდეს, მისცე ადეკვატური დრო და საშუალებები დაცვის მოსამზადებლად. ჩვენ განკარგულებაში, როცა ერთი ღამეა სულ, მთლიანად პროცესისის ასეთ გიჟურ პირობებში, როცა სულ რაღაც ერთ კვირაში ყველაფერი თავდება, რა უნდა მოასწრო? რასაკვირველია, ჩვენ დაველაპარაკეთ აუდიტორულ ფირმებს, მაგრამ ვერავინ ვერ გითხრა რომ და ვერავინ ვერ დაგპირდა და პირდაპირ გითხრეს რომ ჩვენ ამას ვერ გავაკეთებთ ერთ ღამეში, ორ ღამეში და თუნდაც ერთ კვირაში. იმისათვის რომ კვალიფიციური დასკვნა მოამზადო, ისინი პასუხს აგებენ თავიანთი დასკვნისთვის. ერთ ღამეში არ ეძლევიან, არავინ არ ეძლევა და დასკვნა. საქმეა გამომდინარე ბუნებრივია ეს ვერ გავაკეთებთ. სამაგიეროდ ჩვენ ვითხოვეთ იმ ექსპერტების მოყვანა, ჩვენ ვითხოვეთ კონტროლის პალატის ეგრეთ წოდებული სპეციალისტების მოყვანა სასამართლოში, ჩვენ ვითხოვეთ Global TV-ის ფინანსური კონსულტანტის მოყვანა სასამართლოში. სასამართლომ ეს ხალხი თუ არ დაკითხა, აბა როგორ აპირებს ფაქტობრივი გარემოებების დადგენას ისეთ მნიშვნელოვან ფინანსურ საკითხებზე, როგორიც იყო თქვა გრძელვადიანი აწლიანი საინვესტიციო პროექტის რენტაბელობა ან არარენტაბელობა. ეს არის უბრალოდ არ ვიცი, ამას პროცესი არ ქვია, ამას ქვია ფარსი, ამას ქვია პაროდია პროცესზე. ბატონ სანდრო, თუ დამტკიცდა საერთოდ სასამართლოზე, რომ ბიძინა ივანიშვილი მართლაც არის ის პირი, ვინც უნდა გადაიხადოს ეს ჯარიმა. საუბარი რაზეა, რომ რამდენთაც მე ვიცი, ბიძინა ივანიშვილი არ არის არც Global TV-ის მეპატრონი, არც მენეჯმენტ სერვისის მეპატრონი, რის გამოც არის გამოწერილი ეს სამხელა ჯარიმა. ანუ კი ბატონო, ჩვენ შეიძლება რომ თქვათ მე დამაკისრო ახლა ამის რასაკვირველია და გითხრან რომ თქვენ ხართ თქვათ კავშირში ვიღაც კაცთან, რომელიც ბომბეიდან ლონდონამდე თხრიდა გვირაბს
რაღაცა სხვადასხვა მიზნებით. დაახლოებით ასეთი ტიპის სქემებს თხზავენ კონტროლის პალატაში, რომ ბიძინა ივანიშვილი არის შეპოსე ბურჯის და ელიტა ბურჯის მესაკუთრე, რომ ბიძინა ივანიშვილი არის არსებობს რაიმე დოკუმენტი, რაც ადასტურებს. მოგახსენებ გლობალ ტივის მესაკუთრე, რომ პირველ ინსტანციის სასამართლოს ამისთან სასაცილო რამეც კი უწერია, რომ ბიძინა ივანიშვილი არის პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს მესაკუთრე. ხა პოლიტიკური გაერთიანების საკუთრება რაღა არის, ერთი ეგ ვინმე მამიხსნა. კარგი, ამას თავი დავანებოთ. ფიზიკური პირის, ინდივიდის კავშირი იურიდიულ პირთან, თქვა სამეწარმეო იურიდიულ პირთან, შპსსთან, გინდება კანონის თანახმად მხოლოდ ერთი ტიპის დოკუმენტით. ამას ქვია ამონაწერი მეწარმეთა და არასამეწარმეო იურიდიულ პირთა რეესტრიდან. წარმოადგინა რაიმე რეესტრის ამონაწერი კონტროლის პალატამ, სადაც ბიძინა ივანიშვილი წერია. მე ვკითხულობ ჰაერში რიტორიკულ კითხვას. წარმოადგინა, სადაც წერია, რომ ბიძინა ივანიშვილი ფლობს რაიმე წილს ამ კომპანიებში. თუმცა ყველა მისის, რომ ის ასოცირებულია, თქვა, იგივე Global TV მისი ძმისა. ეს შეიძლება იყოს საკმარისი. ამიტომ გეკითხეთ აბსოლუტურად. მის ძმას აქვს თავისი ბიზნესი, დამოუკიდებელი. რატო ნიშნავს ეს იმას, რომ ეს ბიძინა ივანიშვილის ბიზნესია? ძმებზე თუ მივიდა საქმე, ამ ქვეყანაში არავის უკვირს, რომ ერთი ძმა აკონტროლებს სასამართლო ხელისუფლებას და მეორე ძმა აკონტროლებს საკანონმდებლო ხელისუფლებას. ამაზე ვინმე სვამს კითხვას? ეხლა დაუბრუნდეთ ამ ძმებს. ძმას შეუძლია ქონდეს ბიზნესი და ეს არ ნიშნავს, რომ ეს ბიზნესი მისი მეორე ძმის არის. ეს აბსოლუტურად არ ნიშნავს. ამონაწერი უნდა იყოს საქმეში. არის ამონაწერი? არ არის. უпросовით ამონაწერი კი არის, მაგრამ იქ ბიძინა ივანიშვილი გვარი არ წერია. რითი დაასაბუთა ჭყალებში კონტროლის პალატამ და რასში დაეთანხმა სასამართლო, რომ ბიძინა ივანიშვილი მართლა აი ამ ყველაფერს ფლობს? ნუ იკითხავთ და ვიღაცა 41 კაცის გამოკითხვის ოქმებით, რომლებიც დაიბარეს კონტროლის პალატაში და კაცმა არ იცის რა ვითარებაში, როგორი პროცედურის საფუძველზე. არა, თუნდაც პროცედურას უკვე ჩატარებული. რაღაცა ახსნა განმარტებები დააწერინეს. მე რომ ვთქვა, რომ თქვენ ფლობთ, არ ვიცი, აირზენას ეს რამეს დაადასტურებს ამ შემთხვევაში. მაგაშია საქმე. ზუსტად აი ასეთი ახსნა განმარტებების საფუძველზე დაადგინა სასამართლომ, რომ თურმე ბიზინა იმაში. ეხლა თქვენ კარგი მაგალითი მოიყვანეთ. თქვა, თქვენ ამბობთ, რომ მე ვფლობ აირზენას. რა არის საშუალება სასამართლოსთვის იმისა, რომ ენდოს თქვენს განმარტებას? არა მარტო მე, აი 41 კაცი. პირველ რიგში უნდა მოგიწვიოთ თქვენ სასამართლოში და დაგისვათ შეკითხვები ამ თქვენს ახსნა განმარტებასთან დაკავშირებით. საიდან გახდა თქვენთვის ცნობილი, რომ მე ვარ აირზენას ფლობელი? თქვა, ვინ მოგაწოდათ ეს ინფორმაცია? რა იყო ინფორმაციის წყარო? მე უნდა გამოირკვეს რა ურთიერთობაში ხართ ჩემთან. ეგება მოსისხლე მტერი ხართ ჩემი და გინდათ რომ დამღუპოთ და თქვა, ბოდიში ვიხდი ამას ყველაფერს რომ ამბობ, მაგრამ ეს ყო ხო თვალსაჩინო საკითხებია. სამართლის პრინციპია, რომ დაუშვებელი მტკიცება, ეს ჩვენი სისხლის სამართლისაც დაუშვებელია მოწმის ის ჩვენება წინასწარ გამოძიებაში მიცემული, თუ ეს მოწმე არ მედის სასამართლოში და იქაც არ იძლევა ჩვენებას. იმიტომ რომ ევროპული კონვენციის და ნებისმიერი სამართლის პრინციპია, რომ პირს აქვს უფლება დაკითხოს ან დააკითხინოს სასამართლოში ის პირი, ვინც მის წინააღმდეგ ჩვენებას იძლევა. აი ამ პრინციპების დარღვევაზე ვსაუბრობ ჩვენ. ბატონ სანდრო, რამდენთანაც მე ვიცი, მოსამართლემ თვალთები ძალიან საინტერესო ფრაზა თქვა პროცესის მიმდინარეობისას, რაც ბიძინა ივანიშვილის ქველმოქმედებას ეხება. თუ გახსოვთ ეს ფრაზა, ძალიან ისე ჟღერდა, მე წავიკითხე უბრალოდ სააგენტოებში და არავარ დარწმუნებული მართლაც იყო თუ არა ეს ფრაზა. ფრაზა დაახლოებით ესე ჟღერდა, რომ მან დაახლოებით ესე იყო: ხაზი გადაუსვა თავის ქველმოქმედებას, თუ ქველმოქმედება იყო წინასწარ დაგეგმი, აი რაღაც ისეთი იყო საუბარი, რაღაც პოლიტიკურ ასპექტებში გადაიჭრა სასამართლო რაღაც მომენტში, თუ საქმე ის არის, თუნდაც შესახედაობა ქონდა სასამართლო. დადგენილებების გამოცხადებას მე არ დავსწრები ვარ, იმიტომ რომ ცოტა ადრე მომიხთა წასვლა სხვა საქმეებზე. შავა თადუმაძე იქ დარჩა ბოლომდე და ალბათ იმანიც ის ამის თაობა. თვითონ პროცესის განმავლობაში მე ეს ფრაზა არ მომისმენია. კიდევ ერთხელ, შეიძლება ეს თვითონ გამოცხადების დროს იყო. კარგი, რა მაინტერესებს, მოუწევს თუ არა Global TV-ს ანტენების დემონტაჟი? ძალიან ბევრ ხალხს აინტერესებს, მაყურებლებს რეკავენ, ვიცი Global TV-შიც არის თუ არა ამ დადგენილებაში ესეთი მუხლი, რომ უნდა მოხდეს დემონტაჟი ამ
Am dat genele bache, am istau baza saura odos asati praza albat harikneba. Rodesat amas inat gajgerda pirulat Aleksandr Ronjasis mir press konferencia zem metsu albatun. Roshesalua Global TV-ის და აკისრონ ანტენების მოხსნის ვალდებულება ეს არ უკავშირდებოდა აი ამ პროცესს, რომელიც ბიზინა ივანიშვილის დაჯარიმებასთან დაჯარიმებას ემსახურებოდა. ეს სხვა სასამართლო განჩინებების თემაა. საქმე ის არის, რომ მაისის დასაწყისში რუსთავიორმა და იმედმა შეიტანეს სარჩელი Global TV-ის წინააღმდეგ და მოითხოვეს ყოველთ აბსურდული რამ, რომ Global TV-მ შეწყვიტოს ამარხების რეტრანსლაცია ყველა საშუალებით, მათ შორის სატელიტური საშუალებით, მათ შორის რისივერების და თეფშების მეშვეობით. უკაცრავად, რისივერი და თეფშები, ეს არის მიმღები აპარატურა, ეს არის გადამცემი აპარატურა. Ретрансляция ნიშნავს კვლავ გადაცემას. აღწარმოებას. ნებისმიერ ტექნიკოს კითხეთ, თუ შეიძლება რომ თებში გადასცე. შეიძლება რომ რადიო რო გაქვთ სახში, რადიო, ჩეულებრივი, იმითი გადასცეთ რაიმე სიგნალი. Ну, ძალიან თუ მოინდომებს შეიძლება. თუ გადავაკეთეთ. Ну, რაცია თუ გაქვთ ეს გადამცემის საშუალება ეს. იგივე საკითხთან გვაქვს. Так, ამ პროცესს დაუბრუნდეთ. ეხა განჩინება, ეს განჩინებები არის ძალაში. Да. თუ სასამართლომ თავისი უვიცობის გამო, არაკომპეტენტურობის გამო, პოლიტიკური ანგაჟირებულობის გამო, იმიტომ რომ ზადარი რომ ნებისმიერ სატელეფონო ზარით დასმული ბრძანება შეასრულოს, ყველაფერი ამის გამო, ზადარი რომ თქვა თებშების მონტაჟს უწოდოს სიგნალის მიღება, რატომ არ შეუძლია ნებისმიერ აღმასრულებელ ჩათვალოს, რომ ამ ტიპის სიგნალის ჭყალებში მიღების აღსაკვეთად უნდა ადგეს და მოხსნას თებში. ამ პროცესსა დაუბრუნდეთ საპელაციო სასამართლოს განჩინება, გადაწყვეტილება არის საბოლოო, გასაჩივრებას აღარ ექვემდებარება. ბიზინა ივანიშვილი გადაიხდის 75 მილიონს, თუ არ გადაიხდის. ბიზინა ივანიშვილმა უკვე გამოაცხადა, რომ ის არაპირებს უკანონო გადაწყვეტილებების შესრულებას. და რა შეიძლება ამას მოყვეს? მისი ქონების დაყალიბება საკითხია. ამას მოყვება იძულებით თუ ნებაყოფილობით არასრულებს პირი, მაშინ იძულებითი აღსრულება და ნუ ეს უკვე აღსრულების ჩვეულებრივი პროცესია მიდის. აღმასრულებელი და თქვათ აგრიცხავს ქონებას და ნუ უკავს ყადაღასადებს და ასე შემდეგ აუქციონზე გააკეთე. ანუ აქეთ ჯერჯერობით აქეთკენ მიდის პროცესი, რომ იქნება. ჯერჯერობით აქეთკენ მიდის. და რა ბოლო კითხვაა, რა მექანიზმები გაქვთ თქვათ ამ ჯარიმის გასაუქმებლად? ჯარიმი აღარ გაუქმდება როგორც მესმის, მაგრამ თქვათ უნდა მიმართოთ ევროპულ სასამართლოს, უნდა მიმართოთ, ვიცი, რაიმე სხვა სასამართლოს, რა. კი ბატონო, ჩვენ მივმართავთ აუცილებლად სტრასბურგს, სტრასბურგის სასამართლოს და დარწმუნებული ვარ, რომ ოდესმე სიმართლე გამოიმარჯვებს და სამწუხაროდ საქართველოს სახელმწიფო, ასე ვთქვათ, ამ საქმეს ადრე თუ გვიან წააგებს და საბოლოო ჯამში სახელმწიფო კი არ წააგებს, მოსახლეობა წააგებს. მე და თქვენ წავაგებთ და ყველანი ჩვენი თანამემამულენი ჩვენი წააგებენ, ვინც გადასახადებს იხდიან ამ ქვეყანაში. იმიტომ რომ ამის თანამოსამართლეები ყავს, იმიტომ რომ ამის თანამოხელეები ყავს კონტროლის პალატაში, რომლებსაც რასაც კიდაოდებ ყველაფერზე ხელს მოაწერენ აბსოლუტურად. აი ამათი გამოს, აი ასეთი ხალხის ქმედებების გამო საბოლოო ჯამში როდისღაც ყოველს ჩვენ გადასახადის გადამხდელებს ესოდენ კოლოსალური თანხის გადახდა მოგვიწევს. ძალიან დიდი მადლობა ალექსანდრე ბარამიძე, ადვოკატი იყო ჩვენი სტუმარი მატრიცის შემდეგ ნაწილში ბოლო ორი დღის განმავლობაში გამოქვეყნებული ორი კვლევის შესახებ, რომლებიც წინასაარჩევნო პერიოდსა და სასამართლოს მოქმედებებს აფასებს. მატრიცაში სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების აღმასრულებელი დირექტორი ნინო ლომჯარია და ახალგაზრდა იურისტ ასოციაციის წარმომადგენელი თიკო ავალიანი. რეკლამის შემდეგ. პოლიტიკური მოტივით სამსახურიდან გათავისუფლება, მუქარა და ზეწოლა, პოლიტიკური ნიშნით ფიზიკური ანგარიშწორება, ჟურნალისტების საქმიანობის ხელის შეშლა, სადამკვირვებლო ორგანიზაციების საქმიანობის ხელის შეშლა, ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება ერთის მხრივ. მოსამართლეების მიკერძოებულება პროკურატურისადმი და დავების სახელმწიფო სასარგებლოდ გადაწყვეტა მეორეს მხრივ. სამართლიანი არჩევნებისა და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის კვლევების შედეგები მატრიცაში. სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების აღმასრულებელი დირექტორი ნინო ლომჯარია და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელი თიკო ავალიანი.
საგამშვიდობისა თვითონ ნო გადაწყვეტილი პროცესი გაგუერთიანებინა ეს ორი შემთხვევა რადგან არ პოლიტიკურად ერთმანეთთან დაკავშირებულია და ალბათ ჩვენი წინა ნაწილიც ამას ადასტურებს რომ არჩევნებთან ერთად სასამართლოს მოქმედებაც გარკვეულწილად ცოტა იცვლება თუ ზოგადად სასამართლოები ყოველთვის ტენდენციურები არიან თვითონ არა ამას ნამდვილად ვერ უთყვით ესე თუმცა ჩვენს მიერ განხორციელებული დაკვირვებით რომელიც 6 თვეს მოიცავდა დაახლოებით სასამართლოს მხრიდან პროკურატურისადმი მიკერძოებული მიდგომა მაინც გამოიკვეთა. თუმცა რას ნიშნავს ისე არის, როდესაც თქვენ საუბრობთ, თქვენ იურისტები ხართ და ისე წარმოგიდგენთ, რას ნიშნავს მიკერძოებული მიდგომა? ახლავე აგიხსნით. პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ, რომ სისხლის სამართლის საქმეებს ვაკვირდებოდით ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ თბილისის საქალაქო სასამართლოში, თუმცა მოგვიანებით შეიძლება უკვე მონიტორინგი გაფართოვდეს რეგიონების მასშტაბით სასამართლოებზე. მაგალითად, წინა სასამართლოს ხდომებზე, როდესაც პროკურორი წარადგენს შუამდგომლობას მტკიცებულებათა წარდგენის შესახებ. ასეთ 117 ხდომას დავაკვირდით ჩვენ და 117 ხდომაზე პროკურორის 117-ვე შუამდგომლობა იდენტურად დაკმაყოფილდა. მაშინ, როდესაც როგორც წესი, ადვოკატების შუამდგომლობები არ კმაყოფილდება. ადვოკატების შუამდგომლობები კმაყოფილდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი მას არაწინააღმდეგება ბრალდების მხარე. ანუ არც ერთი ისეთი შუამდგომლობა ადვოკატის არ დაკმაყოფილებულა, რომელსაც ბრალდება არ ეთანხმებოდა. და იგივე აღკვეთის ღონისძიების შეფარდების ეტაპზე პირის პირველი წარდგენისას სასამართლოში ასეთ 185 ხდომას დავაკვირდით ჩვენ 6 თვის მანძილზე და 185-ვე შემთხვევაში სასამართლომ გაიზიარა პროკურატურის პოზიცია. და მხოლოდ ორი სახის აღკვეთის ღონისძიება გამოიყენა. ისიც უნდა აღვნიშნოთ თან, რომ ეს არის ყველაზე მძიმე სახის აღკვეთის ღონისძიება, პატიმრობა და გირაო და არც ერთ შემთხვევაში არ გამოუყენებია სასამართლოს უფრო მსუბუქი ღონისძიება, რაც შეიძლებოდა იგივე ნაკლებად მკაცრი, ნაკლებად მძიმე დანაშაულის შემთხვევაში გამოიყენებინა, რაც ავსებით რელევანტური იქნებოდა ამ შემთხვევაში. და ამ 185-ვე შემთხვევაში პროკურატურის მიერ დაყენებულ შუამდგომლობას სასამართლო იდენტურად იზიარებდა. იქნებოდა ეს პატიმრობა თუ გირაო და გირაოს თანხა და გირაოს გადახდის ვადა ზუსტად ყველა შემთხვევაში. და რამდენია, მე მახსოვს, რომ ვთქვათ, არასამთავრობო ორგანიზაციები, განსაკუთრებით საერთაშორისო ორგანიზაციები ხშირად აპელირებენ იმას, რომ საქართველოში პროკურატურა პრაქტიკულად ყველა საქმეს იგებს. ძალიან მცირეა პროცენტი, როდესაც დგება გამამართლებელი განაჩენი, როგორც ამბობენ. რა პრაზე არის საუბარი? დაახლოებით რა რა პროპორციებზე ვართ ახლა? ახლა ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ, ეს არის მხოლოდ ის პროცენტი ჩვენ რაზეც გვაქვს საუბარი 100%-ით დაკმაყოფილება პროკურატურის შემოდგომების, რა საქმეებსაც ჩვენ დავესწარით. თუმცა არის რა თქმა უნდა მცირე პროცენტი, როდესაც საერთო ჯამში გამოდის გამამართლებელი განაჩენიც. თუმცა რა თქმა უნდა ეს არის ისევ და ისევ ძალიან მცირე პროცენტი. 2010 წელს ეს იყო, ანუ გამამტყუნებელი განაჩენი იყო 99.8%, 2011 წელს იყო 98% შემთხვევაში გამამტყუნებელი განაჩენი დგებოდა. ანუ ყოველი 100-დან 98 შემთხვევაში სასამართლო პროკურატურა. და რა თქმა უნდა ჩვენი სასამართლო ახლა თავს იწონებს და ამაყობს იმით, რომ ერთეული გამამართლებელი განაჩენი მაინც გამოვიდა. ჩვენ ანგარიშის პრეზენტაციაზე სასამართლოს წარმომადგენელმა სწორედ ეს აღნიშნა, რომ 100%-ში არ არის გამამტყუნებელი განაჩენი და აი ჩვენ აი ამდენი გამამართლებელი განაჩენიც გვაქვს. ნინო, თქვენს გარკვეულწილად თქვენ კვლევაშიც არის სასამართლოსთან დაკავშირებული საკითხები. და ამ შემთხვევაში თქვენ ძირითადად ადმინისტრაციულ სამართალთან გაქვთ საქმე და არასისხლის სამართალთან. რა ძირითადი პრობლემები, მოდი დავიწყოთ, რა ძირითადი პრობლემები გამოიკვეთა საერთოდ ამ ერთიანი პერიოდის განმავლობაში, რომელსაც თქვენ აგვიგებთ? კი ბატონო, მოგახსენებთ, მართლაც ანგარიში მოიცავს ერთიან პერიოდს, ჩვენ ყოველთვიურად ვაქვეყნებთ მონიტორინგის შედეგებს. მონიტორინგი მიმდინარეობს ყველა საარჩევნო ოლქში, 73-ვე საარჩევნო ოლქში და ყველგან ჩვენი წარმომადგენელი დამკვირვებელი ახორციელებს მონიტორინგს. ინფორმაციას ვიღებთ როგორც მედია საშუალებით გავრცელებული ინფორმაციით, ასევე უშუალოდ დაზარალებული პირებისგან, მხარეებისგან, ვამოწოთ მეორე მხარესთან და ასე შემდეგ და უთყვეო თითოეული ფაქტი არის ჩვენი დამკვირვებლის მიერ დადასტურებული და ასევე ანგარიში მოხდა, ეს არ არის თქვა სრულყოფილი სტატისტიკა, რადგან ანგარიში მოხდა მხოლოდ ის ფაქტები, რაზეც მხარეებმა არ განაცხადეს უარი, რაზეც საჯარო საუბრისგანაც მხარეებმა უარი არ განაცხადეს. შესაბამისად ძალიან მოგვიყვება. ეს არის მეორე შუალედური ანგარიში. არის რაღაც ტენდენციაზე შეიძლება უკვე საუბარი. პირველი თვის ბოლოს თქვენ იყავით ჩვენი სტუმარი და მას
შევთქვით, რომ ტენდენციაზე საუბარი ჯერ რთულია, რადგან პირველი ეტაპი გვაქვს. ახლა უკვე ორი ეტაპი გვაქვს. თუ არის ტენდენცია. კი ბატონო, შემიძლია ვისაუბრო იმაზე, რომ სამსახურიდან გათავისუფლების ფაქტების რაოდენობა არ შემცირებულა, ანუ 10 შემთხვევა ქონდა წინა თვეში დაფიქსირებული და 10 შემთხვევა გვაქვს მაისის თვეში დაფიქსირებული ასევე. გაზრდილი არის მუქარისა და ზეწოლის შემთხვევები, ასევე ფიზიკური ანგარიშის წორების ფაქტები არ იყო წინა თვეში და ამ შემთხვევაში ორი თქვა დადასტურებული შემთხვევა გვაქვს. გაზრდილი ასევე ჟურნალისტების საქმიანობისთვის ხელისშეშლის ფაქტები, ასევე არ ხვდებოდა წინა ანგარიშის ჩვენი ორგანიზაციის წარმომადგენლების საქმიანობისთვის საქმიანობაში ხელისშეშლის ფაქტები და ჩვენ ანგარიში ასევე გაზრდილია ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების შემთხვევები. ანუ საერთო ჯამში შემიძლია განვაცხადო, რომ უფრო რთული და მძიმე სიტუაცია, ანუ ტენდენცია სამწუხაროდ უარესობისკენ არის ამ ორი თვის სტატისტიკის თანახმად. ტიკო, რამდენად იმედიანად უყურებთ, მე ვთქვი, თქვენ სისხლის სამართლის სპეციალისტი ხართ, მაგრამ რამდენად იმედიანად უყურებთ, თქო, აი აგროვებს კალბატონ ინინოს ორგანიზაცია ამ ფაქტებს. ეს ყველაფერი ხო საბოლოო ჯამში სასამართლოს გადასაწყვეტია, იგი ადამიანების გათავისუფლება სამსახურიდან, იგი ფიზიკურ ზემოქმედებაზე აღარაფერს ვამბობ. ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში უნდა მივიდეს სასამართლოში ერთ დღეს. წესი ქვეყანაში ეს ხდება ყოველ შემთხვევაში. რამდენად იმედიანად უყურებთ, რომ სასამართლო გამოიტანს, თქო, კვალიფიციურ დასკვნებს, დასკვნებს, რომლებიც დაადგენს სიმართლეს. აი ეს ახლა უახლოესი მომავლის ამბავია ალბათ, იმიტომ რომ დღეს თუ ქცემეს 20 წლის მერე ამას ვერ გაასაჩივრებ ალბათ, ხო, რაღაცა ვადა ექნება დროზე უნდა მიმართოს სასამართლოს. რთული სათქმელია ძალიან. აი თქვენი კვლევა რას გვეტყვის ამაზე? განსაკუთრებით მაშინ, როდესაც სახელმწიფოს აქვს კეთრად გამოხატული პოლიტიკა, ეს ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკა, ისე ვთქვათ, და მოსამართლეები მეტნაკლებად ატარებენ ამ პოლიტიკას, მაინც იზიარებენ. რთული სათქმელია, ისევ და ისევ ამ გადმოსახედიდან ძალიან მიჭირს საუბარი, იმიტომ რომ ძალიან საპასუხისმგებლო ეს სასამართლოს ეს შეფასება მით უმეტეს, როდესაც არა გაქვს მყარად გამყარებული ციფრები ზუსტადაც, ამიტომ არის ჩვენი კვლევა ციფრებზე დამყარებული და მაქსიმალურად თავს უკავებთ სუბიექტური შეფასებისაგან. ჩვენ რეკომენდაციების ნაწილი გვექნება აუცილებლად და იმედი გვაქვს, რომ ამ რეკომენდაციების გათვალისწინება მოხდება და შესაძლებელი იქნება, რომ რამდენად მოხდა აქამდე თქვენი რეკომენდაციების გათვალისწინება? მაშინ ესე შევატყვი, ეს ხო რიცხვებია, ეს ხო სტატისტიკა. აი თქვენი რეკომენდაციიდან რამდენი გაითვალისწინეთ? უნდა აღინიშნოს, რომ აქამდე მსგავსი კვლევა არცერთ ორგანიზაციას არ გაუკეთებია უშუალოდ სასამართლოს მონიტორინგი, აი ესეთი სპეციალურად შედგენილი კითხვარებით, სპეციალურად დატრენინგებული მონიტორებით. და ეს ყველაფერი გამოჩნდება მომავალში. ეს არის პილოტური ეტაპი იყო ახლა სწორედ და იმიტომ გვიჭირს ტენდენციებზე საუბარი. ჯერ თუმცა ეს იქნება ძალიან მყარი საფუძველი იმისა, რომ მომავალში უკვე ტენდენციებზე ვისაუბროთ და გარკვეული რეკომენდაციები უკვე გვაქვს და მომავალში უფრო მეტი იქნება, რა თქმა უნდა, და სასამართლოს რეაგირებაც მომავალში უკეთესად გამოჩნდება და უკეთესად შეგვიძლია შევაფასოთ. მათი დავილოთ მომავალ. ნინო, კონტროლის პალატასთან დაკავშირებით არის თქვენს ანგარიში გარკვეული მოსაზრებები კი არა და რა ქვია, დასკვნები. მოდი თქვენ გითხარით კონკრეტულად რა დაინახეთ? იმ კონტროლის პალატა არის ჩვენთვის ძალიან აქტუალური თემა. ჩვენთვისაც განსაკუთრებით, ანუ ალბათ ფინანსური მონიტორინგის სამსახურის შექმნის დღიდან ეს ორგანო განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ ექცევა თავის საქმიანობიდან გამომდინარე. მაისის თვიდან კიდევ უფრო აქტიური გახდა კონტროლის პალატა, გამოყენებული იქნა ძალიან ბევრი, თქვათ, კაცრი სანქციები და ანუ სანქციები პარტიების მიმართ, ასევე დაყადაღებული იქნა ორგანიზაციების ქონებები. ჩვენ ანგარიში მოხდა მხოლოდ თქვა მაისის თვეში განხორციელებული ფაქტები, ბუნებრივია აი ამ ფაქტებს შემდეგ გაგრძელება მოყვა ივნისის თვეში სასამართლო განხილვის სტადიაზე ამ მთელი რიგი საკითხები. პირველ რიგში ვიტყვი, რომ თავად აი ამ საქმეების სირთულიდან და მოცულობიდან გამომდინარე უფრო სრულყოფილ კვლევას საჭიროებს, რა თქმა უნდა, კონტროლის პალატის საქმიანობის მონიტორინგი და მომავალში უფრო სრულყოფილად წარმოვაჩენთ. მაგრამ ამ შემთხვევაში რაც შემიძლია განმოცხადო, თუნდაც რამოდენიმე დღის წინ კამპანიის ფარგლებში, არას ეს შენგეხებას ფარგლებში არასამთავრობო ორგანიზაციებმა დავაფიქსირა ჩვენი პოზიცია, რომ კონტროლის პალატა, ისევე როგორც პროკურატურა და სასამართლო იჩენს აშკარა ტენდენციურობას და იგივე თუნდაც სასამართლო განხილვის სტადიაზე, თქვათ, არ არის სათანადო დასაბუთებული მტკიცებულებები წარმოდგენილი, მხარეებს არ ეძლევა სათანადო დრო მომზადებისთვის, რათა წარმოადგინონ, თქვათ, მხარის ინტერესები და ხშირ შემთხვევაში ეს ბრალდებები, რაც წამოყენებული არ არის კვალიფიციურად დასაბუთებული და არ მიმდინარეობს მსჯელობა, საკმარისი მსჯელობა სასამართლო პროცესს
ესე. Ჩვენ შემთხვევაში ანკარაში მოხდა რამოდენიმე გადაწყვეტილება კონტროლის პალატის, ეს არის პირველი ბიზნე გიორგობიანის დაჯარიმება, იმასთან დაკავშირებით, რომ მან განახორციელა ქართული ფონდი კომაგის ანკარაში დაბრუნება. Ხო, გაყადაღება და მისი დაჯარიმება გაშემოწირულობის შემოწირულობის განხორციელებასთან დაკავშირებით, ანუ ასევე მოხდა შემთხვევა ეს ამ წუთით ამ ფაქტთან დაკავშირებით ჩვენ პრობლემას ხედავდით იმაში, რომ ბიზნეს გიორგობიანი დაჯარიმდა, ანუ თვითონ ფონდი კომაგი რეალურად დაკავშირებულ ეგრეთ წოდებულ დაკავშირებულ პირად მიჩნეულ იქნა, ანუ მას შემდეგ რაც ბიზნეს გიორგობიანმა განახორციელა შემოწირულობა აღნიშნული ფონდის ანკარიშზე, შესაბამისად მისთვის ცნობილი არ იქნებოდა, რომ ფონდის საქმიანობა იყო უკანონო, ანუ მისთვის თქვა კონტროლის პალატას ამის შესახებ გაფრთხილება არ გაუკეთებია, გარდა და ფიქრობთ, რომ შესაბამისად მისი დაჯარიმება ამ შემთხვევაში იყო უკანონო, რადგანაც უბრალოდ ეს სუბიექტი არ იყო როგორც პოლიტიკურ პარტიასთან დაკავშირებული ცნობილი. ასევე არის კიდევ რამოდენიმე ფაქტი, საუბარი თვით მე დავაზუსტო. Мне мамам не минус кითხავ машин, ერთ კითხო მაქვს მინუსთან. კონტროლის პალატაზე თიკოსთან მაგ ერთი კითხვა. კონტროლის პალატაზე საუბრობდა ნინო და თქვა, რომ მისი თქვა გადაწყვეტილებები, მისი დოკუმენტები ხო შეიძლება შემთხვევაში არ არის ბოლომდე დასაბუთებული. აი სიცხე სამართლის შემთხვევაში რამდენად დასაბუთებულია ის, რასაც პროკურატურა წარუდგენს სასამართლოს. ის რომ სასამართლო იზიარებს პროკურატურის თქვა დასაბუთებას ეს მესმის, მე მომისმენია უბრალოდ, რომ თუმცა საუბარია მაღალ პროცენტზე. საუბარი პროკურატურა ხშირად აცხადებს, რომ კარგად მომზადებული საქმეები გვაქვს, ძალიან ოჩაღები ვართ და ზუსტად ამიტომაც სასამართლო იზიარებს. ეს არის არგუმენტი მათი ძირითადად ყველაზე ხშირად და ამ არგუმენტს კიდე ისაძლევს ხოლმე საფუძველს ამის თქმის საფუძველს ისაძლევთ ხოლმე, რომ დაცვა არის და ჩვენი ანგარიშიც გამოიკვეთა, რომ ბევრად უფრო პასიური ესეთ შემთხვევაში და სწორედ ამას თუ არც ერთ შემთხვევას არ უკმაყოფილებს სასამართლო, პასიური იქნება თავის თავად. ანუ უკვე მიჩვეულები არიან, რომ მაინც აზრი არ აქვს მოცავ. დიახ, ერთის მხრივ ამითაც შეგვიძლია ახსნათ, თუმცა ეს არ არის გამართლება რა თქმა უნდა მაინც. მაგრამ ის რომ დაცვა არის პასიური აპრიორი არ ნიშნავს, რომ პროკურორის შუამდგომლობა არის დასაბუთებული და ყოველ შემთხვევაში უნდა დააკმაყოფილოს სასამართლომ. მაგალითად 99 შემთხვევაში ავიღოთ გირაოს შეფარდების შემთხვევები, როდესაც სასამართლომ დააკმაყოფილა პროკურორის შუამდგომლობა. ჩვენი დაკვირვებით დაახლოებით 33%-ში იყო დასაბუთებული ეს გადაწყვეტილება, რას გულისხმობთ ახლა ამ დასაბუთებულობაში. როდესაც პროკურორი ითხოვს რაღაც აკვედის ღონისძიების შეფარდებას, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსით ის ვალდებულია, რომ დაასაბუთოს ამ აკვედის ღონისძიების შეფარდების აუცილებლობა და აგრეთვე დაასაბუთოს სხვა უფრო მსუბუქი ღონისძიების შეფარდების შეუძლებლობა. შესაბამისად მოსამართლეც ვალდებულია, რომ ეს დაზაბუთება მოისმინოს და შემდგომ თავად გამოარკვიოს უკვე ბრალდებულის ოჯახურ ასაკი, ფინანსური მდგომარეობა, წარსულში შეფარდებული აკვედის ღონისძიების დარღვევის საკითხი ან ზიანის ანაზღაურების საკითხი და ასე შემდეგ. ხო, არის იქ რაღაც ფაქტორები, რომელიც უნდა გაიგოს. და ამ მხოლოდ ამ 33%-ში წარმოადგინა შესაბამისი, რაც შეიძლება ჩაითვალოს შესაბამის დასაბუთებად პროკურორმა და ამ 33%-ის გარდა სასამართლოს არც უცდია სხვა შემთხვევებში, რომ გამოერკვია, რამდენად რელევანტური იყო ამ გადაწყვეტილების მიღება და მსგავსი აკვედის ღონისძიების შეფარდება ბრალდებულისათვის. პატიმრობის შემთხვევაშიც ძალიან იშვიათად ითხოვდა სასამართლო რელევანტურ დასაბუთებას პროკურორის შუამდგომლობისა და ძირითად შემთხვევაში პროკურორთა შუამდგომლობა ეფუძნება ფორმალურ არგუმენტს, რაც არის მაგალითად პატიმრობის შეფარდებისათვის საჭიროა, რომ აუცილებელია, რომ იყოს ერთ-ერთი საფუძველი, მაგალითად პირის მიმალვა ან მართლმსაჯულების განხორციელება. ფორმალურად მხოლოდ ეს არის პირი მიმალება, მაგრამ ამის არგუმენტაცია შემდგომ არ მოსდევს ამას აბსოლუტურად. და ის, რომ დაცვა არ აპროტესტებს ამას, არ ნიშნავს, რომ პროკურორის შუამდგომლობა დასაბუთებულია. მიმალვა, ნინო, იპოვეთ. დიახ. გაგაცვეთილი ჩვენ. კი, ბატონო.
გადატანა. ანუ შემდეგი საკითხი არის იგივე ფონდი ქართული ფეხბურთის კომაგის ანგარიშების დაყადაღება. მომდენს ის იმ ანგარიშებზე ფულიც კი არის. კი ბატონო, საქმე იმაში რომ კანონმდებლობის თანახმად იმ შემთხვევაში შეიძლება კონტროლის პალატა დაინტერესდეს სხვა თქვა კერძო პირების თუ ორგანიზაციების საქმიანობით და თქვა დაინახოს მისი ასოცირება პოლიტიკურ პარტიასთან, როდესაც იგი ხარჯავს თქვა პოლიტიკური პარტიის ან მასთან დაკავშირებული პირის სასარგებლოდ ხარჯებს. თუმცა მიუხედავად ამისა, კონტროლის პალატამ ისე დააყადაღა აღნიშნული ფონდის ანგარიშები, როდესაც მასში როდესაც საერთოდ არ ყოფილა ამ ანგარიშებზე თქვა რაიმე ტრანზაქცია განხორციელებული, არც მიღებული და არც გაღებული ხარჯები. აქედან გამომდინარე სრულიად გაუგებარია ჩვენთვის თუ რა მოტივაციას ეყრნობოდა, რომელ რა სამართლებრივ თქვა არგუმენტაციას ეყრნობოდა აღნიშნული გადაწყვეტილება კონტროლის პალატის მხრიდან. ანუ ზოგადად საერთო ჯამში ჩანს ის, რომ კონტროლის პალატა ძალიან ესე თქვა ოპერატიულად იღებს გადაწყვეტილებას, განსაკუთრებით როდესაც ადგილი აქვს თქვა ერთი პოლიტიკური პარტიის და კოალიციის მხრიდან რაღაცა საეჭვო ქმედებებს და ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ ეს გადაწყვეტილებები არის არასათანადო დასაბუთებული. რაც რა თქმა უნდა ისეთ თქვა წინა საარჩევნო პერიოდში, როდესაც გარემო ისედაც არის საკმაოდ დაძაბული, ვფიქრობთ, რომ არა სტაბილურ გარემოს ქმნის ქვეყანაში და აჩენს ბუნებრივია კითხვებს მის მიუკერძოებლობასთან მიმართებით. ძალიან დიდი მადლობა, ნინო, ძალიან დიდი მადლობა. ტიკო, პრაქტიკულად მიუხედავთ იმისა, რომ თქვენი კვლევები აბსოლუტურად განსხვავებულ სფეროებს ფარავს, ამ შემთხვევაში რაღაც საერთო გამოიკვეთა ჩემი აზრით, ეს არის ხშირ შემთხვევაში არადასაბუთებული არგუმენტების გაზიარება თქვა სასამართლოს მიერ, რაც ნუ ალბათ მართლა პრობლემაა რეალურად. იმედი მაქვს, რომ თქვენ რეკომენდაციებს ფიქრი გამოსწორდებიან. იმედია, ჩვენც იმედი გვაქვს. რა თქმა უნდა, ძალიან თქვა შეიძლება პირდაპირ კავშირში არ არის, მაგრამ ყველა ის დავა, რაც თქვა იგივე არჩევნებს ეხება და სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს შეიცავს, თქვა პროკურატურა არის მხარე სასამართლოში და თქვა ეს კვლევაც მიგვანიშნებს თუ სავარაუდოდ როგორი ტენდენცია შეიძლება იყოს მომავალში. მე ზუსტად აღგულის მომ, იმიტომ რაღაც კორელაცია არსებობს ნია ხან ფაქტებს შორის. ძალიან დიდი მადლობა. და გადაცემის შემდგომ ნაწილში საქართველოს წინაშე არსებული გამოწვევები ამერიკის ელჩის თვალი, ჯონ ბასის მოსაზრებები ქართულ დემოკრატიაზე, კრიტიკული და ანალიტიკური აზროვნების სიმწირეზე და ტოლერანტობის ნაკლებობაზე. მადრისაში საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტის რექტორი გიორგი მარგველაშვილი რეკლამის შემდეგ. ამერიკის ადმინისტრაციის წარმომადგენელთა განცხადებები საქართველოსში ყოველთვის განსაკუთრებულ ყურადღებას იწვევს. ბარაკ ობამას ან ჰილარი კლინტონის გამოთქმული მოსაზრებები დიდხანს რჩება საყოველთაო სახალხო განხილვის მთავარ თემად. ამ თვალსაზრისით არანაკლებ მნიშვნელოვანი ფიგურა ამერიკის ელჩი საქართველოში. მით უმეტეს, რომ წინამორბედებისგან განსხვავებით მოქმედი ელჩი ბევრად უფრო აქტიურად გამოხატავს საკუთარ პოზიციას ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე. ტრადიციულად ამერიკის ელჩი საქართველოში რიგით დიპლომატად არ აღიქმება და მას გარკვეულწილად საკრალური ფუნქციაც კი მიეწერება. შესაბამისად, ჯონ ბასის გამოსვლა ატლანტიკურ საბჭოში განსაკუთრებულ ინტერესს იწვევს, რადგან თავის სიტყვაში ამერიკელი დიპლომატი საქართველოს წინაშე არსებულ გამოწვევებზე საუბრობს. სურათი არც თუ სახარბიელოა. სხვა პრობლემების პარალელურად გამოსვლაში ძირითადი აქცენტი დემოკრატიზაციის პროცესის არასაკმარისი ტემპით მიმდინარეობაზე, საქართველოში ანალიტიკური და კრიტიკული აზროვნების ნაკლებობასა და ტოლერანტობასთან დაკავშირებულ პრობლემებზე კეთდება აქცენტი. ამერიკის ელჩის მოსაზრებებზე მადრიდში საქართველოს საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტის რექტორი გიორგი მარგველაშვილი. დაგემშვიდობის გიორგი, მადლობა მოგესწრისთვის, რადგან ბატონი ბასი ანალიტიკურ და კრიტიკულ აზროვნებაზე ასე უბრალოდ მის ნაკლებობაზე აკეთებს აქცენტს. მოდი ჩვენც ანალიტიკურად და კრიტიკულად მივუდგეთ მის გამონათქვამს. გავამართოთ ბასის ისინი. ვეცადოთ, რომ ანალიტიკურად და კრიტიკულად მივუდგეთ მის გამონათქვამებს. თუნდაც აქედან დავიწყოთ. მართლაც ქვეყანაში გვაქვს ანალიტიკური და კრიტიკული აზროვნების ნაკლებობა. ანუ ძნელია იმის თქმა, ესე იგი ქვეყანაში ანალიტიკური და კრიტიკული აზროვნების ნაკლებობა ალბათ რომელი რაღაცა სფეროზეა ლაპარაკი და ალბათ იმ სფეროზე, რომლის კომპეტენციაც რომლის გარკვეული კომპეტენციაც გააჩნია ბას. და ეს არის ლაპარაკი პოლიტიკაზე. მე ვეჭობ ახლა ზოგადად ანალიტიკური და კრიტიკული აზროვნება გვაქვს თუ არა, ალბათ ამასთან მიმართებაში ბასი არ აკეთებდა განცხადებას. ანალიტიკური და კრიტიკული აზროვნების თუნდაც სანამაგაზე გაუძლო, თუნდაც ბასის ფიგურასთან დაკავშირებით ამ კონკრეტულ ადამიანზე არის ლაპარაკი, ამერიკელ დიპლომატებთან დაკავშირებით გვაქვს თუ არა ანალიტიკური და კრიტიკული დამოკიდებულება? ხშირად არის ხოლმე, რომ აი ბასმა თქვა, ჰილარი კლინტონმა თქვა, ობამამ თქვა, ამერიკამ თქვა, ეს ამერიკის პოზიციაა და ესე ვაფასებთ კი ამას ჩვენ კრიტიკულად ვუდგებით თუ ეს არის უკვე ჩვენში რაღაც ჩაჯენილი, რომ აი რადგან ამერიკამ თქვა, ესე იგი ესეა. მე არ მგონი რომ ჩვენ უნდა შევაფასოთ ანალიტიკურად ან კრიტიკულად ბასის გამოსვლები, იმიტომ რომ ბასის გამოსვლები არის გარკვეული დეკლარაციები, რომლებიც არის
რაღაცა ფაქტორი, საგარეო ფაქტორი, მნიშვნელოვანი საგარეო ფაქტორი, რომელსაც ან უნდა გაუწიოთ ანგარიში, ან არ უნდა გაუწიოთ. ახლა სიღმე და ანალიტიკა და რაღაცა დედუქცია და რაღაცა ინდუქციური მეთოდების გამოყენება მარტივ პოლიტიკური გამონათქვამების მიმართ, მე არ მიმაჩნია, რომ ეს ის არის, რაც ჩვენ უნდა ვაკეთოთ. ახლა ანალიტიკურ და კრიტიკულ თემაზე თუ დაუბრუნდებით, ეს ხშირად იყო ლაპარაკი ამის თაობაზე, როდესაც იგივე მე მქონია ბევრჯერ შეხვედრა საერთაშორისო თანამგზავრების წარმომადგენლებთან, მაშინაც კი, როდესაც ისინი ძალიან სერიოზულად უჭერდნენ მხარს სააკაშვილის მთავრობას, მაშინ იყო ხოლმე აქცენტი იმასთან დაკავშირებით, რომ პოლიტიკები, ანუ მაგალითად ჯანდაცვის პოლიტიკა, 100 საავადმყოფო, 1000 ბიზნესი, 1010 რაღაცა, აი ეს პოლიტიკები ჩვეულებრივ, ნორმალურ, მდგრად, დემოკრატიულ სახელმწიფოებრივ სისტემაში გადის ხოლმე გარკვეულ ანალიტიკურ და შემდეგ გარკვეულ კრიტიკულ ფაზებს და შეფასებებს, როგორც მთავრობის შიგნით მუშავდება რამდენიმე მოდელი, რომელიც არის ხოლმე ძალიან ჩვეულებრივ მიბმული ბიუჯეტთან და იმ ხარჯებთან, რაც ამასთან დაკავშირებული, ხოლო შემდეგ საზოგადოების მხრიდან ხდება ამის კრიტიკა. ეხლა თვითონ სახელმწიფო დაგეგმის პროცესში, რომ ეს არ მიმდინარეობს, ეს დიდი ხანია, ასე ვთქვათ, ეს აზრი მუსირებს. ხდებოდა ხოლმე მცდელობებიც იყო, რომ ქართულ მთავრობაში გაეძლიერებინა ეს ანალიტიკური კომპონენტი პოლიტიკის დაგეგმაში. Ну, ჩვენი სამწუხაროდ ბოლო ბევრი წლის გამოცდილება და მე არ ვიტყოდი, რომ თვისობრივად განსხვავებული იყო რამდენადაც მე მახსოვს ვითარება შევარნაძის თავრობაში, არის დაკავშირებული ძირითადში პოლიტიკურ გადაწყვეტილებებთან. Да, ჩვენთან და კარგი არის 100 საავადმყოფო, მაგრამ 100 საავადმყოფო რანაირად გამოიხატება სოციალური, ეკონომიკური, საბიუჯეტო მაჩვენებლებით, ამისი ანალიზი არ ხდებოდა. ამ თვალსაზრისით მე ვფიქრობ, რომ ბასი მეორებს იმ კრიტიკას, რომელიც დიდი ხანია უკვე არსებობს მთავრობის ეფექტურობას მიმართებაში. ისო შენ შეგიძლია ბილი ადამიანი, ეს თავრობის კრიტიკაა თუ უფრო საზოგადოების? მე მაგალითად უფრო საზოგადოების კრიტიკა თაგვიქვირო, ქართული საზოგადოება თუნდაც იმას რაზეც თქვენ საუბრობთ, თქვათ გაყופיლია ამ შემთხვევაში საზოგადოება პირდაპირ თქვათ და ერთი ნაწილისთვის ის რასაც აკეთებს თავრობა, ყველაფერი მისაღებია, მეორისთვის არაფერი მისაღები არ არის. ანუ ზუსტად ის რასაც თქვენ ამბობთ, არ მიდის იმ პროექტის სიღრმისეული შესწავლა, არ მიდის რაიმე დებატი ამ თემაზე. რომელი პროექტი უნდა შეიცავს? არავინ არ არის არაფერს. რომელი პროექტი უნდა შეიცავს სიღრმისეულად, როდესაც შენ რეალურად თავრობის პოლიტიკა თუ გავიხსენებთ რეფორმატორულ პერიოდსაც კი ამ თავრობისა იყო ძირთადში სიურპრიზის ფორმით შეთავაზებული, ხო? არც ერთ ეტაპზე ნორმალური პოლიტიკური დისკუსიის თემა არ გამხდარა და აქ არის ლაპარაკი ოპოზიციის მხრიდან, ლაპარაკი საზოგადოების მხრიდან, რომ ჩვენ ვაპირებთ ამას და ამას და ალბათ თქვენ რა სიტყვით, როგორ განვახორციელოთ ეს? ან როგორც არის ხოლმე თუ გვახსოვს, აი ხა განსაკუთრებით ევროპის ევროპაში მიმდინარე რეფორმების დროს იყო ხოლმე 100 დღიანი, 500 დღიანი რაღაცა პროგრამები, რომლის კრიტიკული განხილვაც ხდებოდა და შემდეგ ამისი გარკვეული კორექტირება. ეს როგორც ასეთი არ მომხდარა. ჩვენ ხო ძირითადში ვცხოვრობთ სისტემაში, როდესაც რეფორმა მოდის ისე როგორც წვიმა ან სეტყვა, იმიტომ რომ უცებ ხდებით აი ამის ნაწილი. შესაბამისად ანალიტიკა და კრიტიკა არის ის იქ, სადაც არის რამე ტექსტი გასაანალიზებელი ან ნაბიჯი გასაანალიზებელი. ხა როდესაც უცებ გთავაზობენ და გეუბნებიან, რომ დღეის ამას იქეთ იქნება, აი ასე, აი აქ ანალიტიკა ბუნებრივია, საზოგადოება ვერ იქნება ანალიტიკური ამ თემების მიმართ. ასე რომ ჩემი აზრით ეს მაინც ლაპარაკი, აქ ლაპარაკი არის იმის თაობაზე, რომ ერთის მხრივ პოლიტიკური ოპოზიცია კი ბუნებრივია ძალიან ხშირ შემთხვევაში იყო მხოლოდ კრიტიკული, მაგრამ მე მესმის ოპოზიციისაც, იმიტომ რომ არავინ მასთან არ იხილავდა არავითარ გასაანალიზებელ გეგმას. და ეხ მივდივართ ისე ვთქვა, თუ რადგან ბასის გამონათქვამებს ვსაუბრობ დღეს, მის ძალიან მნიშვნელოვან გამონათქვამთან, რომ საქართველოში მოდერნიზაციის ტემპი ბევრად უფრო მაღალია ვიდრე დემოკრატიზაციის ტემპი. ეს მე ვფიქრობ ძალიან ზუსტი შე. თუმცა აი აქ ეს მე აბსოლუტურად ვეთანხმები ამას, ვიზიარებ, თუმცა აქ არის ერთი ძალიან საინტერესო ფრაზა, რომ модернизациის ტემპის უფრო მაღალი ტემპი არის საქართველოს საზოგადოების აზროვნებასთან რაღაც გარკვეულწილად კორელაციაში, იმიტომ რომ საზოგადოებას როგორ აჩვენებს გამოკითხვები იმავე ბასის სიტყვებით, ყველაზე მეტად აღელვებს ზუსტად ეკონომიკური პრობლემები და დემოკრატია არ არის მათთვის პირველ ადგილზე. ეთანხმებით ამ ასეთი ტიპის შეფასებას? მე ვეთანხმები შეფასებას იმასთან დაკავშირებით, რომ модернизациამ გარკვეულწილად მოხდა ძალიან სწრაფად და მას ვერ მიყვა დემოკრატიზაციის პროცესი. უბრალოდ მე არ ვეთანხმები იმ თუ არის ასეთი, მე ბოლომდე ვერ გავიგე რა იყო თუ არა ეს კავშირი, რომ ეს არის ორი ერთმანეთზე დამოკიდებული ფაქტორი.
საქმე ის არის, მოდერნიზაცია, ინფრასტრუქტურის გაძლიერება, თუნდაც თანამედროვე ტექნოლოგიების შემოტანა, თუნდაც თანამედროვე მართველობის სტილების შემოტანა, რომელიც, რა თქმა უნდა, გულისხმობს ბევრად მეტ, თუნდაც ელექტრონულ ფორმატებს, თუნდაც ბევრად მეტ ახალ ფორმატებს, ინოვაციებს. ეს არანაირად არ არის დაკავშირებული დემოკრატიასთან. ანუ ეს ის კლიშეა. უფრო პირი კითხვა არ არის, რაც უფრო განვითარებულია დემოკრატია, მით უფრო განვითარებულია ეს ნაწილი. იცით რა, მე ვერ ხვდები, რომ ეს ორი რამე ერთმანეთთან კავშირში იყოს. უბრალოდ ჩვენთან მოხდა ესეთი გასაღება, ანუ გითხესო, იცით რა, თქვენ ხართ ევროპის ნაწილი, იმიტომ რომ ჩვენ გვექნება თბილისში wireless-ი, ან თქვენ ხართ ევროპის ნაწილი, იმიტომ რომ ახალ საპატრულო მანქანებს ინგლისურად აწერია traffic police, ან. საქმე ისაა, რომ ეს მთავრობის კლიშე იყო, რომ ჩვენ ვართ თურმე ევროპულები, იმიტომ რომ ვართ რაღაცა ციფრული თვალსაზრისით თანამედროვეები. და მაგრამ ჩემი აზრით ბასის სწორი საპირისპირო სამოხსო ეს ორი რამე არ არის ერთმანეთთან დამოკიდებული. უბრალოდ მე მგონია, რომ არ არის ერთმანეთთან დამოკიდებულებაში, იმიტომ რომ დემოკრატიზაციის პროცესი არანაირად ხელს არ უშლის მოდერნიზაციას. არანაირი პრობლემა არ არის შენ გაიყვანო wireless-ით თბილისში და ამ დროს ჩაატარო სამართლიანი არჩევნები. არანაირი დაპირისპირება დაგებულ ასფალტიან გზასა და საარჩევნო სისტემას შორის არ არის. ეს ორი რამე არის, რომელიც არის სალსალკე ორივე მნიშვნელოვანი და პოზიტიური. თუმცა ითვლება, რომ თქვათ გარკვეულ ეტაპზე საზოგადოების განვითარების, ხო, თქვათ ესეთი ავტორიტარული მართლობა, თქვათ უფრო სწრაფად იძლევა აი ამ მოდერნიზაციის ეფექტს. იმიტომ რომ დემოკრატია თავისთავად არის ის, რომ უნდა დავსხდეთ, უნდა განვიხილოთ, უნდა ბჭოთ ყველა თემაზე. ამაში ამასობაში დრო გადის, სანამ მე და თქვენ ამას საუბრობ, სანამ ჩვენ ამას განვიხილოთ. მაშინ როდესაც ავტორიტარულ სტილში არის მარტივი, დავაგოთ აქ ასფალტი, დავაგეთ ასფალტი. ისე დაჭირდება თქვათ შვეიცარიის ვარიანტი, უნდა კონსტიტუცია ეს უნდა ჩატა რეფერენდუმი, გაარკვიო გვინოთ ვარ ასფალტი ამ ქუჩაზე. აქ არის ლაპარაკი დემოკრატიის, აქ არ არის რეალურად საუბარი იმის თაობაზე მოდერნიზაციაზე. აქ ნებისმიერი მთავრობა არის უფრო ეფექტური, როდესაც ის არავის არაფერს არ იკითხება. და ამავე დროს რისკები ამ მთავრობის მიერ შეცნობების დაშვების იზრდება პარალელურად. ანუ ან ჩვენ გვინდა უფრო სტაბილური და უფრო შეთანხმებული პოლიტიკა, რომელიც იქნება კონსენსუსის საგანი, ან გვინდა რომელიღაცა ერთი ადამიანის გადაწყვეტილებების ეფექტური აღსრულებლები ვიყოთ. ეხლა ამაზე ამ კითხვაზე პასუხი კაცობრიობამ კარგახანია გასცა. ეს არის კითხვა, რომელიც წარმოიშვა პლატონის დიალოგებში, როდესაც პლატონი და არისტოტელეს და პლატონის დიალოგებში და განსაკუთრებით სოკრატეს კონტექსტში, როცა განიხილებოდა, რომ დემოკრატია რამდენად ეფექტურია და აი იქ ანტიკურ საბერძნეთში განიხილებოდა ეს თემა. ეხლა იმის მერე ბევრი ათეული საუკუნე გავიდა და კაცობრიობა მივიდა იმ დასკვნამდე, რომ მართლობის ყველაზე ეფექტური ფორმა არის დემოკრატია, მიუხედავად იმისა, რომ ის არ არის ყველაზე სწრაფად შემსრულებელი გადაწყვეტილებების. ეხლა ამ შემთხვევაში კითხვა ხელახლა, მოდი აი დემოკრატია ჯობია თუ არა, მოდი განვიხილოთ. ირანია ეს პოლიტიკური და რეალობის კონტექსტიდან არა, განვიხილოთ ეხლა თქვათ ქართული საზოგადოების მიდგომა, თქვათ რომელიც კლევები, რომელსაც ბასი იშველიებს თავისი აზრის დასასაბუთებლად, თქვენს გინახავთ, მეც მინახავს. მართლაც სადაც ხშირად პირველ ადგილზე არის უმუშევრობა, შემდეგ მოდის რაღაც ეკონომიკური განვითარება, შემდეგ და ხომ ეს არ არის ან დემოკრატიის საკითხები არის მეხუთე ადგილზე. რასაჩვენებს ეს კლევა? საქართველოს მოსახლეობა არ უჭერს ხარ დემოკრატიზაციას, უფრო ბასმა გააკეთეს, უფრო ვიდრე თქვა რაღაც თეორიები. არა, ბასმა გააკეთეს ესეთი დასკვნა, ეს მე ვფიქრობ, რომ არასწორი ინტერპრეტაცია სოციოლოგიური მონაცემების. ეს არ არის ან ხო არის? დევანდელი ვითარება, აი ეს თქვა გამოსულები, თქვა ხალხი უკუჩეში გამო, ეს არის დემოკრატიის მოთხოვნით გამოსული ხალხია თქვენი მოსაზრებით. ეს ხალხი გამოვიდა, იმიტომ რომ ისინი უმუშევრები არიან, მათ შეა წყურია თან კიდე რამის სოციალური. რატო შეიძლება იყოს ყველაფერი ერთად? ყველაფერი ერთად. ყველაფერი ერთად, მაგრამ შეხედეთ რა შეიძლება საქმე ისაა, რომ სწორედ მედიის მეშვეობით და აი ამ პოლიტიკური დებატების მეშვეობით მოსახლეობა ნელ-ნელა ხვდება აი ამ სწორედ ამ პოლიტიკურ დიალოგში, რომ დემოკრატიის არარსებობას მისთვის არ მოაქვს უფრო დიდი ეკონომიკური კეთილდღეობა. შესაბამისად ხდება დაკავშირება, რომ დემოკრატია პირიქით არის მეტი კეთილდღეობის გარანტია და არის ეს ახმა უკვე საქართველოს მოსახლეობის. მე ფიქრობ, რომ ეს არის ერთდროულად, იმიტომ რომ საქართველოს მივედით მანქანამდე, მივხვდით, რომ ძნელი სათქმელია, ძნელი სათქმელია. თქვენი შეფასება ის თუ? Ну, ჩემი აზრით, იცით რა, პოლიტიკურ იმ ურთიერთობებში, რომლებიც მე მაქვს ადამიანებთან, ისინი ძალიან მკვეთრად აფიქსირებენ, რომ
ეს არ მოსწონთ, მართველობის ეს ფორმა არ მოსწონთ. დააფიქსირებენ იმათ, რომ იმასაც, რომ მათ ძალიან უჭირთ. ეხა ის მთელი მოსახლეობა, რომ იყოს ძალიან კეთილდღეობაში ცხოვრობდეს და ძალიან ბევრი იყოს ჩვენში ეკონომიკური დოვლათი, ხო? შეიძლება ეს კითხვები ესე არ დასმულიყო. თუმცა არავინ არის ის, ეხა მეორე მხრივ, რომ შევხედოთ, სწორედ ხელისუფლების ძირითადი პოლიტიკა მიმართული იყო იქეთ, რომ შეასუსტოს და გააღატაკოს ჩვეულებრივი ადამიანი. რატო? გააღატაკებული ადამიანის მართვა ბევრად უფრო იოლია. მაშინ როდესაც ადამიანს გააჩნია თავი სტაბილური შემოსავალი, ის უკვე იწყებს კიდევ ერთხელ ლაპარაკს მართველობაზე, ხელისუფლების მიზნებზე, სხვა პრობლემები აწუხებს, მაგრამ საქართველოში მოხდა ის, რომ ნელ-ნელა ხდება იმის გააზრება, რომ სხვა პრობლემები და მართლობის პრობლემები ერთი და იგივეა. თან ახლა ჩვენთვის ამის გააზრება ძალიან ადვილია, იმიტომ რომ ჩვენი ლიდერი არის ძალიან გამოხატული პერსონა, ლიდერი ქვეყნის ხელმძღვანელი, ხო? სააკაშვილი არის ძალიან გამოხატული პერსონა. ეს გამოხატული პერსონა მუდმივად თავის ნებას თავს ახვევს მოსახლეობას და იდენტიფიკაცია გაჭირებისა არ არის რაღაცა თეორიულ მთავრობასთან, რომელიც მაგალითად არის არაეფექტური, ან მეფემ არ იცის და ასე შემდეგ. ყველას ხედავს, რომ სააკაშვილი ყველაფერში ჩართულია, ხო? ნებისმიერ პატარა ჯიხურის გახსნაში ჩართულია, ნებისმიერ პატარა პრობლემის გადაიმაში გადაწყვეტაში ჩართულია და შესაბამისად პირადი პრობლემებიც, რომელიც მოსახლეობის უმრავლესობას აქვს, სწორედ უნიათო მართლობის გამო მარტივად დაკავშირდა სააკაშვილთან. იმიტომ შეიძლება წარმოგვიდგინა სხვა მოდელებიც, მაგალითად ჩვენ რო არ გქონდეს მუდმივად შეხება სააკაშვილთან, შეგვიძლია ვეფიქრა თვითონ მექმნის კიდევაც ამ შეგრძნებას, თვითონ შეიძლება გვეფიქრა, რომ ვაიმე სააკაშვილი დიდი ლიდერია, ძალიან შორს მიჭრეტელი ხედვები აქვს და სამწუხაროდ არ იცის, რომ მე მიჭირს. ხო, მინისტრ კაბინეტმა არ გაამართლა. ხო, მინისტრ კაბინეტმა არ გაამართლა. მოდი ეს შევცვალოთ, ის შევცვალოთ. ეს არ ხდება აქ საბედნიეროდ და იდენტიფიკაცია ხდება პრობლემისა პირადად მიხეილ სააკაშვილთან. და ეს არის კიდევაც სიმართლე ასეთ შემთხვევაში. და კიდევ ერთი თემა, რომელსაც ასევე ჯობასაც წამოწევს თავის იმაში, ეს არის ტოლერანტობის ნაკლებობა ქართულ საზოგადოებაში. რამდენად ეთანხმებით ამ მოსაზრებას, რომ ქართული საზოგადოება არის არატოლერანტული? ელემენტო ტრადიციულად ჩვენ ვითვლით და ვითვლებით, რომ ძალიან ტოლერანტულები ვართ და უცებ ჯონბასის ესეთი განცხადება შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ ის აღწერს, რომ თქვა, როდესაც ხდება ქართველობის თვით იდენტიფიცირების პროცესში, ქართველები თვლიან, რომ ქართველი არის მაინც და მაინც ეთნიკურად ქართველი და მაინც და მაინც მართლმადიდებლური ეკლესიის მიმდევარი. წინამდებ შემთხვევაში ქართველები ამ ადამიანს ქართველად არ თვლიან, რამაც შეიძლება შექმნას პრობლემები ქვეყანაში, სადაც მოსახლეობის გარკვეული ნაწილი არც ეთნიკურად ქართველია და არც მართლმადიდებლური ეკლესიის შვილი. ეთანხმებით თუ არა, რომ ჩვენ ვართ არატოლერანტული ერი ეს? მე ხო ერთმნიშვნელოვანი ნაკლებ ტოლერანტული. არა, ერთმნიშვნელოვანი არ ვეთანხმები ბას ამასთან დაკავშირებით. საქმე ისაა, რომ მე როდესაც საკუთარ იდენტიფიკაციას ვაკეთებ, მე მგონია, შეიძლება არასწორად, რომ მე სწორედ ტოლერანტული საზოგადოების ნაწილი ვარ. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ბევრი მაჩვენებელი იყოს საპირისპირო, იგივე დავშოთ ჩვენი კონფლიქტები, რომლებიც გვაქვს, მიმდინარე კონფლიქტები ოსებთან და აფხაზებთან, ამისი ნათელი მაგალითია, რომ ჩვენში რაღაცა პრობლემა ამასთან დაკავშირებით არის. თუმცა, როდესაც ლაპარაკია ქართულ ერზე, აი რაღაცა სკალა, რომელზეც იზომება ჩვენი ტოლერანტობა ან ჩვენი კულტურა, ბევრად უფრო გძელი და ღმა არის, ვიდრე ბოლო 20 წელიწადში. საქმე ისაა, რომ მე სწორედ ამ ჩვენ გვაქვს გარკვეული პრობლემები ამ თვალსაზრისით, მაგრამ ვის არა აქვს? არა, ბუნებრივია, ჯერ ესეთი ვის არა აქვს და მეორე ესეთი, საქმე ისაა, რომ ჩვენ მუდმივად სხვა სისტემებში ვარსებობთ, არა ჩვენ აუთენტურ სისტემებში. ჩვენ გზომავენ სხვა სისტემებით და ამ სხვა სისტემებში შესაძლოა ის, რომ თბილისში დაუშვათ არ მოხდა ტაშის დაკვრა გეი აღუმთან მიმართებაში, ეს ჩაითვალოს არატოლერანტულად. მაგრამ საქმე ისაა, რომ მუდმივად ჩვენ ცხოვრობთ მუდმივად ცვალებად გარემოში. იმისთვის, რომ შენ იყო ტოლერანტი, შენ ჯერ საკუთარი იდენტიფიკაცია უნდა მოახდინო. ჩვენ ამ იდენტიფიკაციის მუდმივი დაკარგვის საშიშროების ქვეშ დგევართ. იქნება ეს ეკლესია თუ სხვა იდენტიფიკაციის წყაროები. შესაბამისად, მე მიმაჩნია, კულტურა ძალიან ტოლერანტულია. უბრალოდ მუდმივად ხდება სხვა რეჟიმში გაზომა. ეხლა როდესაც ლაპარაკია დაუშვათ უმცირესობებთან მიმართებაში, რა დროს ამ თემაზე ლაპარაკია, მაშინ როდესაც იგივე ქართულ საზოგადოებაში ხელისუფლება არის მოძალადე.
აი მოძალადე ხელისუფლების პირობებში, როდესაც ყოველდღიურად ხორციელდება შენზე ძალადობა, ამა თუ ინფორმით, ხო? ეს იქნება ეკონომიკური ძალადობა, საინფორმაციო ძალადობა, პოლიტიკური ძალადობა. აი ამ ვითარებაში, როდესაც მე უკვე იმის შესაძლებლობასაც არ მაძლევრო, ჩემი თავი ადეკვატურად გამოვხატო, რა დროის რაღაცა სხვა რაღაცების შეფასება. ჩვენ როლა, თქვენ ამბობთ, რომ ჩვენ როლ ამისთვის არ გვცალია. არა, არ ვამბობ, მაგრამ მე ვამბობ, რომ კულტურა ძალიან ტოლერანტულია, იმიტომ რომ ჩვენი კულტურის ყველაზე წარმატებული პერიოდი, დავუშვათ იგივე დავით აღმაშენებლის პერიოდი, სწორედ მრავალეთნიური საქართველოს შეკვრის პერიოდი იყო. და ეს ჩემი აზრით დევს, იმიტომ რომ რამდენიც არ უნდა იყოს კლიშე, მე ყოველ შემთხვევაში ამ კლიშეში გავიზარდე, რომ საქართველოსში ერთ პატარა მიწის ნაკლები არის სამი სხვადასხვა ეკლესია. მაგრამ ერთი არის ეს, მეორე არის ყოველდღიურ რეჟიმში, შესაძლოა შენ გზნობ, რომ შენ ქართველობას ყოველ წუთას რაღაცა ემუქრება. რანაირად გამოხატავ შენ თავს, შეიძლება ვთქვათ არაადეკვატური იყო დროის მოთხოვნების, მაგრამ მე მაინც არ მგონია, რომ აგრესია, რეალური აგრესია, რომელიც გადავა ქმედებაში, დევს ჩვენს კულტურაში და ამდენად მე ამ შედარებაში ბას არ დავეთანხმებოდი და მგონია, რომ მისი შეცნობის მიზეზი კულტურის არაბოლომდე არცოდნა არის და იმ პრობლემატიკის არცოდნა, რომელიც დგას ჩვეულებრივი ქართველის წინაშე. იქ ძალიან მეორე საკითხია, კიდე უბრალოდ დრო არ გვაძლევს საშუალებას, რომ გავიაროთ. საუბარი იყო იმაზე, რომ თვითონ ამ ბასის მთლიანად გამოსვლის შეფასებაზე მომისმინეთ ძალიან განსხვავებული მოსაზრებები. ერთი ამბობენ, რომ ამ ხაზგასმით იქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ეხლა მიმდინარეობს ქართულთა ცნობიერებაში რაღაც ცვლილებები, იცვლება აზროვნების მეთოდი, სტილი და ასე შემდეგ. და გარკვეულ ადამიანებმა, მოდი ესე ვთქვათ, ეს დაუკავშირეს იმას, რომ ბასი ამით იმ ხარდაჭერას უცხადებს მიხეილ სააკაშვილს, რომელიც ცდილობს ეს ჩვენი აზროვნება შეცვალოს, როგორც თვითონ ამბობს, ახალი ტიპის ადამიანის ჩამოყალიბების ეტაპზე ვართ ახლა ჩვენ. არის საწინააღმდეგო მოსაზრება, რომ ბასი ამ თავისი გამონათქვამით არის, ვთქვათ, დემოკრატიის ხარდამჭერი საქართველოსში, რადგან მოდერნიზაცია და დემოკრატიაზე ეს. თქვენ როგორ აგიქვით ეს ტექსტი? მე არ ამგონია, რომ ეცით რა შეასაგმე ობამას ორწინადადებიანი განცხადება საქართველოს მთავრობასთან მიმართებაში იმდენი ინტერპრეტაცია გავიგე, ძალიან მარტივ განცხადებაში, რომ ის ელის საქართველოსში ხელისუფლების ლეგიტიმურ ცვლილებას, ამაზე იმდენი ინტერპრეტაცია გავიგე, რომ არც ერთ ენათმეცნიერს არ დაესიზმრებოდა ერთციანდადებიდან ამის ამოღება. და რეალურად ჩვენ აქ ძალიან ბევრი სიღმების მოსანახი არა გვაქვს, ძალიან მარტივად არის. ობამას განცხადება, შემდეგ ჰილარი კლინტონის განცხადება, შემდეგ უკვე ჯონ ბასის განცხადება არის სრულიად და ეს ნორმალურია დალაგებულ სახელმწიფოებში, რომ ეს თანამდებობის პირები ერთი და იგივე პოზიციას აფიქსირებენ, სრულიად მარტივი და ერთმნიშვნელოვანი. ბასი ლაპარაკობს იმის თაობაზე, რომ დემოკრატიის პერიოდი მოვიდა საქართველოში. ის ძირითადი მესიჯი, რომ საქართველოს ახალი ნაბიჯი უნდა გადადგას და ხელისუფლების ცვლილება უნდა მოხდეს არჩევნების გზით და არა რაიმე სხვა ფორმით, ამაზე არის ლაპარაკი. ეს არის ჩვენი ცნობიერების ცვლილება, როდესაც ჩვენ ეს ეტაპობრივად მივდივართ არჩევნებამდე. და ეხლა შიგნით ძალიან ბევრი წიაღსვლების გაკეთება შეიძლება, ინტონაციით ამ დროს საით იყურებოდა და რა ემოციით თქვა ეს, თორე მაგრამ ეს ყველაფერი ჩემი აზრით წყლის ნაყოა, იმიტომ რომ ძალიან მარტივი განცხადება გააკეთა ობამამაც, კლინტონმაც, ბასმაც. და ეხლა ვისაც არ უნდა ამის გაგება, ხო, შეიძლება თქვას, რომ აბსოლუტურად მისთვის გაუგებარია, იმიტომ რომ ობამა ლაპარაკობდა ჩინურად. ძალიან დიდი მადლობა, გიორგი მარგველაშვილი იყო მატრიცის სტუმარი. ისე კარგი იქნება თვითონ ბასთან მოგვეცემა საშუალება, რომ ვისაუბროთ და კრიტიკულად და ანალიტიკურად მიუდგეთ მის გამონათქვამს. სხვა ჩვენს პლიუსი ის არის, რომ ბასის საუბრობს სუქვე იმითი, რა ქვია, პლიუსი კი არა, ბასის სერიოზული შეფასება ქართული მედია სივცის იმითის კი შეიძლება დამთავრდეს, რომ ყოველთვის ციტირებს იმითი ლაპარაკობს, რა ქვია, დაწერილს აჩვენებს. და ეს მე მგონი სამართლიანია ჩვენი მედიისათვის. მე ბუნებრივად თქვენზე არ ვსაუბრობ, მაგრამ იმ მედიისთვის, ვისაც ბასს აშუქებს. დიდი მადლობა, გიორგი მარგველაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის ბოლოს შეგახსენებთ, რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მოგვაწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე ან Skype-ზე მისამართებზე, რომლებსაც ამ წუთებში ეკრანებზე ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს ორშაბათს ზუსტად 10:00-ზე. ორშაბათამდე.